მოგწანდით თქვენი ყოფებით ბათუმის არქეოლოგიურ მუზეუმში. თავდაპირველად გეტყვით იმას, რომ ჩვენი მუზეუმი დაარსდა სულ რაღაც 25 წელია. ამ ხნის განმავლობაში ჩვენს ფონდებში დაცული არის სხვადასხვა ეპოქის არტეფაქტები, რომელთაგან უმეტესობა წარმოდგენილი არის ჩვენს საექსპოზიციო დარბაზში, რომელსაც ეხლა წარმოგიდგენთ. რა თქმა უნდა, საინტერესო არის ის, რომ ჩვენი დარბაზში წარმოდგენილი პირველი ექსპონატი არის კაცობრიობის განვითარების უძველესი ეპოქის ამსახველი ნიმუშები. ეს გახლავთ ყველაზე ხანგრძლივი პერიოდი კაცობრიობის განვითარების ისტორიაში, კონკრეტულად ქვის ხანას უწოდებთ ჩვენ მას. არანაკლებ საინტერესო არის აი ამ ეპოქის მომდევნო ეპოქა, რომელიც ასევე წარმოდგენილი არის ჩვენს საექსპოზიციო დარბაზების კარადებში. განსაკუთრებით საინტერესო არის ნეოლითი, ქვის ხანის ბოლო ეტაპი. ჩვენ შეგვიძლია თვალი გავადევნოთ როგორც მეურნეობის სხვადასხვა დარგებს, კონკრეტულად კი თევზჭერას, ასევე იმ სიახლეებს, რომელიც ეპოქისათვის არის დამახასიათებელი, კონკრეტულად კი კერამიკის გაჩენას. შემდეგი ეპოქა წარმოდგენილი არის ენეოლით, ადრე ბრინჯაოს ეპოქით. და საინტერესო არის ზოგადად ლითონის გაჩენა, მელითონეობა. ჩვენს მუზეუმში თავმოყრილი არის არა მარტო შემთხვევითი აღმოჩენები, არამედ არქეოლოგიური ექსპედიციების შედეგად მოპოვებული არტეფაქტები, რომელიც კიდევ ერთხელ უსვამს ჩვენი მუზეუმის განსაკუთრებულობას და ღირებულებას ხას. საკმაოდ საინტერესოდ გვაქვს წარმოდგენილი კოლხური კულტურისათვის მახასიათებელი არტეფაქტები კოლხური ცულების სახით, რომელსაც რამდენიმე კარადა უჭირავს. ასევე ძალიან საინტერესო არის წარმოდგენილი სამხრეთ-დასავლეთ საქართველოს ძველი კოლხური ცივილიზაციისთვის მახასიათებელი ხის დეტალები და ფრაგმენტები, ხის გუთანი მათ შორის. საინტერესო არის ასევე ურბანიზებული სამოსახლოს გაჩენა სამხრეთ-დასავლეთ საქართველოს ტერიტორიაზე. ჩვენ ამ მიმართულებით ვწალოთ ბათუმის ციხის დასახლებას და სწორედ აი ეს მასალები, არტეფაქტები არის წარმოდგენილი, რომელიც ბათუმის ციხეზე იქნა მოპოვებული, დერგების, ქოთნების, სასმისების, ბადის საძირავების და იმპორტის სახით. აი ხო, თქვენ ხედავთ ზარისებურ კრატერს, რომელიც ზევსის გამოსახულებით არის და ფიჭნარში არის მოპოვებული. ძველი წელთაღრიცხვის მე-5 საუკუნით თარიღდება. ფიჭნარული კერამიკა, ადგილობრივი კერამიკა, რომელიც გამოირჩევა თავისი ორიგინალობით და შავლაკიანი ცალკურა თასები და ფეხიანი ლეკითოსები, რომელიც ასევე კარგად ახასიათებს ანტიკური პერიოდის ვაზად მხატვრობას და იმ ფორმებს, რომელიც აი ამ პერიოდისთვის არის დამახასიათებელი. განსაკუთრებით საინტერესოდ არის წარმოდგენილი ის მრავალფეროვნება, რომელიც ფიჭვნარის ძველი წელთაღრიცხვის მე-5 საუკუნის კოლხური სამაროვნის ტერიტორიაზე არის მოპოვებული, როგორც ადგილობრივი კერამიკის, ასევე იმპორტის სახით. ცალკე შეიძლება ვისაუბროთ გლიპტიკურ მასალაზე, რომელიც ასევე სამარხეული კომპლექსებიდან მომდინარეობს ძირითადად და წარმოდგენილი არის სხვადასხვა ტიპის ბეჭდები. აქ ჩვენ შეგვიძლია თვალნაცვლად ვნახოთ გაცოცხლებული სურათი, თუ როგორი იყო სამარხი, რომელშიც ქალბატონი იყო დაკრძალული, რომელსაც უამრავი საინტერესო ნივთი ჰქონდა თან საიმქვეყნოდ გატანებული, როგორც არის თავის არეში სარკე, ხვიები, რომელიც მას თმას უმაგრებდა, ყელის არეში მძივები და საკმაოდ საინტერესოდ წარმოდგენილი ფერადი მინის ჭურჭელი, რომელიც საპარფიუმერიო სუნამოსათვის იყო განკუთვნილი. ჩვენ შეგვიძლია უძველეს მინაზეც შეგვექნას გარკვეული წარმოდგენა, როგორც ვიცით, როგორც დღეს ხედავთ ჩვენს მინას, გამჭვირვალეს აი ესეთი ფორმით ის არ არსებობდა უძველეს დროში, იყო აი ესეთი ფერადი და მრავალგვარად მოხატული. აი ამ კარადაში მაგალითად წარმოდგენილი არის მეურნეობის ის წამყვანი დარგი, რომელიც მნიშვნელოვანი იყო და წამყვანი იყო, ეს არის მეთევზეობა. აქ არის
ტყვის ორფერდა ბადის საძირავები წარმოდგენილი ანკესები ტიპტება და განსაკუთრებული ლანგარი თებში, რომელსაც იხთია სვეძახით და მასზე შემწვარი თევზი ლაგდებოდა და შუა ცენტრისთვის განკუთვნილი ჩაღრმავება კი საწებლის ადგილს წარმოადგენდა. Საინტერესო არის ეს მინიატურული დოქი მზისა და მთვარის გამოსახულებით, რომელიც გარკვეულ წარმოდგენას გვიქმნის იმდროინდელი ეპოქის სულიერ სამყაროზეც. ანუ ეს არის ელინისტურ პერიოდში ის შემთხვევა, როდესაც აი ასტრალური ღვთაებები არა მარტო ცალსაკე, უკვე წყვილადაც გვევლინება და ჩნდება როგორც ჩანს მზეც და მთვარეც იმდროინდელი საზოგადოებისათვის იყო თაყვანისცემის განსაკუთრებული საგანი. ასევე ძალიან საინტერესო არის პეტრა ციხისძირში მოპოვებული არტეფაქტები, რომელიც მე-6 საუკუნით თარიღდება ახალი წელთაღრიცხვის. ეს გახლავთ მეომრის აღჭურვილობა, ეს ცულები, შუბის პირები, ეს ნამგლები, რომელიც მას ცხენის გამოყვებისათვის ჭირდებოდა, მუზარადი, რომელიც მეომარს ჰქონდა, აბჯრის ფირფიტები და ცეცხლში მოხვედრილი უკვე გუნდად ქცეული ჯაჭვის პერანგი. და ყველაზე გამორჩეული ალბათ არის ის, რომ აი მიკვლეული იქნა მონეტების განძი, ირანული მონეტებისა, სასანური მონეტების განძი, რომელიც ხელფას წარმოადგენდა აი მეომრის. აუცილებლად უნდა ვთქვათ იმის შესახებაც, რომ აი ეს არტეფაქტები ყველაფერი იოლი ასახმელი და გასაგები რო იყოს ვიზიტორებისათვის და განსაკუთრებით მოსწავლეებისათვის, შექმნილი არის მათთვის სხვადასხვა საგანმანათლებლო პროგრამები, რომელიც აი ექსპოზიციაზე არის მორგებული, მისადაგებულია ეროვნულ სასწავლო გეგმას და კარგი საშუალება არის იმისათვის, რომ ბავშვმა სხვადასხვა ეპოქები ძალიან კარგად და უფრო მეტი თვალსაჩინოების გამოყენებით აღიქვას.